ჩვენ ვფიქრობთ, რომ დღეს, როდესაც ქვეყანაში აქტიურად განეხილება სტრატეგიის შემუშავება კონფლიქტულ რეგიონებთან დაკავშირებით, დაუყოვნებლივ არის გასაწერი კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რომელიც დაეფუძნება ამ სტრატეგიულ დოკუმენტს, მაგრამ რომელიც ზუსტად განსაზღვრავს იმას, თუ როგორ უნდა დაესვას წერტილი ისეთ, ვთქვათ, განზრახულობებს და პროვოკაციულ იდეებს, როგორიც ამ რამდენიმე ხნის წინ გაახმოვანა ერთ-ერთი საოკუპაციო რეჟიმის ლიდერმა.